ბორჯომის მუნიციპალიტეტის ცხელი ხაზი გისმენთ? გამარჯობათ. კარგით, ქალბატონო, ჩვენთან აღნიშნულ საკითხს კურირებს პასუხისმგებელი პირი, რომელთანაც შემიძლია გადაგამისამართოთ, ის ჩაიწერს მონაცემებს მანქანის და მასთან გაარკვევთ დანარჩენ დეტალებს. კარგით, ნახვამდის. ამცხელ ხაზს და თავიანთი პრობლემა, ანუ რა დახმარება ესაჭიროებათ, მოანიშნინონ და შემდეგ შესაბამისი სამსახურები ჩაერთვებიან და ამ მოქალაქეებს დაეხმარებიან პრობლემის მოგვარებაში. არის კიდე შემთხვევები, როდესაც სამომთყოფოში უნდათ წამოსვლა, ექიმს დამზადებული აქვს მათთვის საშვი, მაგრამ სატრანსპორტო საშუალება თვითონ არ ყავთ, ამიტომ ამაშიც დახმარებას უწევთ მერიის სამსახური, მივდივართ სრულიად უსასყიდლოდ, მოყავს ადგილზე, გაივლიან ექიმთან კონსულტაციას და მიყავს, ვაბრუნებთ უკან თავიანთ სახლში. ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში მყავს ბებია და შვილიშვილი ამოყვანილი, მორჩებიან ექიმთან კონსულტაციას და მივიყვანთ ადგილზე, დავაბრუნებთ უკან სახლში. გადაუდებელი იყო ეს და თავისთავად ვერ ამოვიდოდით, იმით რომ საშვი არ ქონდა და არ ვიცოდით რა გაგუკეთებინა. და ვერეკეთ მე ცხელ ხაზზე ბორჯომის გამგეობაში მქონდა ნომერი. გადაამისამართეს მე ბატონ ზურაბთან და მადლობლები ვართ, რომ ასე მოგვემსახურენ.